გამარჯობათ, ვიღებ გამოწვევას ლაშარი გოჩიაშვილისგან, ვუერთდები We Help G-ს საქველმოქმედო აქციას. ჩემი მხრიდან უნდა გამოვიწვიო სამი ადამიანი, რომლებიც 24 საათის განმავლობაში თავის მხრივ მიღებენ გამოწვევას და გადაისხავენ ყინულიან წყალს. თუმცა აქვე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ მხოლოდ წყლის გადასხმით არ უნდა დამთავრდეს ეს აქცია და ყველას მოგიწოდებთ, რომ დავეხმაროთ We Help G-ს, რომ მისი საწადელ მიზანს მიაღწიოს და დავეხმაროთ გაჭირვებულ ადამიანებს. გაწუწული იწვევთ მეგობრებო, თქვენი ჯერია, ესენი არიან ედუნა მუნჯიშვილი, სინერჯი ჯგუფის მთავარი პარტნიორი, თაკო კანაშვილი, Speak Up-ის დამფუძნებელი და კონსტარტა ბანკის ერთ-ერთი ტრენერი და თეონა დალაქიშვილი, სხვადასხვა პროექტების მენეჯერი, ავტორი და ასე შემდეგ. გოგოებო, თქვენი ჯერია. მეორე აღარ მოგვს წყალი, წარმატებას გისურვებთ.